Açalım, açalım. Kim şulsa psikik uri dgomaro be aray kon kargat araris bavshi kargat ძალიან ცუდად არის უჭირს რო გვიყურებს გვაშტერდება რო ვეძახით აკაკირო ვეძახით გვაშტერდება სულ სახეს გვიყურებს დიდი ხანი ხან ადგება ხოლმე რო რაღაცას ეტყვიან ადგება ხოლმე და დანით დაგდევდა დაიდევდა ბავშვებს ხალყელზე მიაჭერდა ხან რა ვიცი სულ ვიდექი მაგათ შუა და ვაშველებდი ხოლმე ეხლაც მეზობელმა დაუძახა რომ აკაკი მოდი აქაო და იდგა და მთელი ხუთი წუთი მიყურებდაო რომ ვინ არისო ვერ მიცნო ბავშვმა მითხრა ძალიან არ ვიცი გაჭირებული ვარდ და ვერ არის ბავშვი კარგად არ ვიცი რა ვიცი რა ყველანაირად საშიშილი მე ვიყავი გაზაფხულზე სამჯერ ვიყავი პრობაციაში სახელი კიდე დამავიწყდა და რისთვის იყავი რომ მე თქვი დემეხმარენით არანაირი საშუალება არ მაქვს პოლიცი არ აგბავსა მე თქვი დემეხმარენით რომ ესეთი გიჟივით არის არანორმალურად იქცევა მე თქვი დანას აიღებს ბავშვებს რომ რაღაცას ეტყვიან ბავშვები დანით დაასდევენ და ყელზე ადებდა მე თქვი რომ მოკლავთ თვითონაც ხელები ეხლაც კი ხელები აქვს დაჭრილი დასერილი რომ ჭკვაზე ვერ არის ბავშვი დასერილია თუ არასჯერად ნახონ ბავშვი შეამოწმა რომ ფსიქიკურად ვერ არის ბავშვი დაჭყეტილი გვიყურებს ხოლმე დააჭყეტილი რომ აი ისეთ დაჭყეტილ თვალებს გადმოკარკულული ჰქონდა რომ ვეძახოდი რომ აკაკი მოტრიალდი შვილო მოტრიალდი აკაკი ვეძახოდი და არ მოტრიალდა არაფრის დიდებით და მერე ვიღაც გოგოებმა მითხრეს რომ აკაკის ხელებიდან სისხლი ღრიალი ჩამოსდიოდა არ ვიცი რამდენი სისხლი დაეყარა ძალიან ბევრიო სულ დასერილი აქ არ ვიცი ერთი ხელი თუ ორი ხელი რატო ერთი 30 ჯერ არა აქ გადასერილი ბრიტვი კი სტეკლოებით დამტრეული ჭუჭყიანის სტეკლოებით ეხლაც რო წაიყვანეს გულის შეტევა ექონდა და გამოუძახიათ სასტრაფო და დასჭირვებია დამირეკეს რომ პოლიცი აქვს და პოლიცი არ აქვს აქვს საყოველთაო რაღაცა არ ვიცი დაზღვევენ თუ არა მე მაგას არ ვიცი მითხრეს რომ შეიძლება დასჭირდეს შეიძლება დასჭირდეს სამანყოფოში გადაყვანაო არ ვიცი ეხლა რა ვიცი დასჭირდა თუ არა პოლიციის გარდა სხვასაც უთხარი ვიცი მილიციაშიც უთხარი კი რომ ჭკვაზე ვერ არის ეგ ბავშვი მე თქვი და ეგ იცოდეთ მე თქვი და რა თქოს მე არაფერი არ უთქვიათ არაფერი ხმა არ მოუღიათ მე უთხარი კი რავი ორჯერ სამჯერ ადრე ადრეც უთხარი მილიციასაც იქ პრობაციასაც უთხარი პრობაციაში სამჯერ ვიყავი სამჯერ მამუკა არის კიდე ეპილეფსიით არის და ცუდათ არის ძალიან გულყრები აქვს კრუჩხაში ვარდება და ხან 6-ჯერ 7-ჯერ რელანიუმები უკეთდებოდა სახელდარაც რომ მიყავდათ იქაც რომ დაიჭირეს იმ დღითაც გაიხდომოდა ცუდად და მეორე ბიჭი რომ მე რომ არ გამაგებინეს რომ არ წავსულიყავი რა ვიცი და არ გეეხეთქნა ჩემთვის გული არ შეეტყობინებინათ რა რომ არ მცოდნო და არაფერი და მე თქვა რომ ცუდად გავხდიო და ნუგეშინიაო დედიო ნუგეშინიაო შენ დაწყნარდიო მარტო ეგ მითხრა არ ვიცი ახლა როგორ არის იქაც ციხეზე ბევრჯერ გახდა ცუდად ეს აკაკიმ გაიგო ესა რომ მიხვდა მე ეს რა გააკეთა მე შეხვდა გითხრა რამე თუ არ ახლა პოლიციასთან თუ არ არა მე არ დამალაპარაკეს არც მიმიშვეს იქა რომ არაფერი აღარ იტყვისო აღარაფერსაო საერთოდ და რა თქვა იქ რა უთქვის არ ვიცი აღიარა მე რა ვიცი და 55 ლარი არისო სულ აღებულიო გადმოტანილიო და მე არ მახსოვსო რა გავაკეთე ეგაო საიდან როგორ გავაკეთე როგორ მოხვდი იქ ეკლესიაში მიაზრზე არა ვარო ნასვამი იყო. ნასვამი იყო და თვითონაც ვერ იმას აკეთებს, ვერ ტვინავს. რას აკეთებს, ვერ ტვინავს. საერთოდ ვერ ტვინავს. მე აღარ ახსოვს ეს. არ ახსოვს საერთოდ. სახში რომ დაწვება,
رور ويراريس كارغات إتيشيبا دا تودات خدبا ماكدروسا دا ميري إبس ميبا إيسي تودات هاريس آنو إسيكي بسيكولات سيستيماتورات تودات تودات هاي ძალიან ცუდად არის, არ ვიცი, აი ვერავის ხან ვერ გწნობს საერთოდ, დაჭყეტილი გვიყურებს, აი გადმოტრე შეშლილი სახით. ისაკაკი არ არის რაც იყო. იქ ციხიდან ესეთი გამოვიდა დამირეკეს რუსთავის იმაში რო იჯდა ციხეში დამირეკეს და მითხრეს რომ 60 ცალი ზოლმაქსი ჩამოგვიტანებიო. ჩაუტანები რომ ძალიან ისეთი ცუდად იყო რომ ითიშებაო თქვენი შვილიო და როცა დაჭერილი იყო. ღამეში ალბათ ერთი ხუჯერ გაითიშებაო. ხოლმე. რა ვიცი ჩაუტანებით და რო გამოვიდა სამჯერ ვიყავი, რა ვიცი, პრობაციაში ზუსტად სამჯერ ვიყავი. შეიძლება მე ჯერაც ვიყავი, არ ვიცი, ისე ვარ განერულებული და დაბნეული რომ არ ვიცი რა ვიცი. მაგრამ ყურადღება არ მოგვაქციეს რამდენჯერ ბავშვებს გულისათვის მივედი ვის აღარ ვთხოვეთ რომ მაიტა იქნება დააწყებინოთ მუშაობა მე თქვი რომ გვიჭირს და თავისი ფული რო ექნება მე თქვი აღარაფერს აღარ დააშავებდა მართლაც არაფერ დააშავებდა სამუშაო როი ქონოდა ბავშვსა ზიგარეტის ფული ადგებოდა და იმას გააკეთებდა იყიდიდა თავისი ნაშრომით და იმით მაგრამ არავინ ყურადღება ქვეყანაზე არავინ მოგვაქცია არავინ იქ პროპაციაშიც უთხარო იქნებ რაღაცა სამუშაო უშოვოთ მე თქვი რომ ბავშვმა იმუშაო მაგრამ არავინ ყურადღება არავინ არ მოგვაქცია